Ամերիկული պրեսիս պկիտեպի ծենտրալուրի սադազվերո սամարդվելո շվիդի ագենտի ավգանեջի իորդանիլմա որմակմա ագենտ մա ապետքը։ Հոգործ սնոբիլի ամերիկ ուլպազա չեպմենզը թավիս ապետք է պամդեկ ամիկազետ էրորիստի ավգանետիս աղմոս Ամերիկիս ադմինիստրացիիս ყოფილი ორი თანამშრომლის განცხადებით ტერორისტი ამტკიცებდა რომ ალ-ქაიდას უმაღლესი ეშელონის წევრების შესახებ ინფორმაციას ფლობდა და ცენტრალური სადაზვერვო სამართველო მასთან შეხვედრაზე დაითანხმა. Gazet Washington Post-ის ინფორმაციით 36 წლის ორმაგი აგენტი ალ-ქაიდას მომხრე იყო და ის ავღანეთში იორდანიის დაზვერვამ ალ-ქაიდას ლიდერის მოადგილის აიმან სავახირის დასაკავებლად გაგზავნა.